მანანა ბერიკაშვილმა სოფელ შაშიანში სტიქიისგან დაზარალებული კაკიაშვილების ოჯახი მოინახულა. ოთხსულიანი ოჯახი, რომელთა შორის ორი მცირეწლოვანი, ბავშვი და ერთი პირველი, ჯგუფის, ინვალიდია, დრომდე, უსახურავო, სახლის, გამო, პოლიეთილენის, პარკისგან, გაკეთებულ, ფარდულში ცხოვრობს. ერთადერთი დახმარება, რაც დაზარალებულმა ოჯახმა ხელისუფლებისგან მიიღო, გადასახური მას არის ჩუქების დაპირებაა, თუმცა იმის გამო, რომ ოჯახის უფროსის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირია, საკუთარი სახსრებით მასალის მოტანას და სახლის გადახურვას ვერ ახერხებენ. დღესვე კოალიცია ქართული ოცნების გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი თანაგუნდელებთან და მსახიობ გივი ბერიკაშვილთან ერთად სოფლების, შაშიანისა და მუკუზანის მოსახლეობას შეხვდა და წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო. წელს ქვემოთ წართმეული ადამიანი, რომელიც ეზოში წევს ცელოფანით გადახურულ რაღაც 80-ზე შემდგარ, არ ვიცი იმას რა ქვია, რომელსაც სამჯერ თავთი ტყველობის მცდელობა ჰქონდა, ორი შვილის მამა, რომელსაც არა აქვს არც წამლის ფული. ხო ურიგებენ ხელფასებს ადამიანებს, რომელსაც დავალებული აქვს, რომ ყუთში მდიონ, რისთვის გაუგებარია? აი, იმათვის არის ფული ამ სახელმწიფოში, იმათვის არის ხელფასები და ამ ადამიანისთვის მოწყალებაც არ არსებობს.